ერთი გენოფონდი მოაწილეს, ხო, ერთი ნაწილი. აი დარჩა და რა ნაწილი დარჩა, ხედავთ ალბათ. ახლა ამათაც მოაწილე. კერი ამაზე მუშაობს. მუშაობს. გეგმები. მე მინდოდა ცალკე მელაპარაკა ახლა მაგის არც მოსმენის თავი გაქვს თქვენ და არც კიდე დრო გვაქვს. უახლესი გეოპოლიტიკური გეგმა არსებობს. თუ ხსენებია საქართველოში ვინმეს. უახლესი რომელიც გაფორმდა და რომელმაც მოქმედება დაიწყო 2003 წლის დეკემბრიდან. დოკუმენტები ვიდებს სახლში. სხვას არა აქვს, მე მაგ და სხვას არა აქვს. ხმას რატო არავინ არ იღებს? და იქნება გვითხრან რა ადგილი აქვს იმ უახლეს გეოპოლიტიკურ გეგმაში საქართველოს? ამოიღოს რომელიმე ხმა. არ აქვს ადგილი. ასე რომ დროებით თუ ვართ ამ ქვეყანად, ღმერთს უნდა მადლობა შევთხოვოთ ამისთვის, რა თქმა უნდა. ჩვენ თუ კიდევ შეგვიძლია ერთმანეთის ატანა, ეს საკუთარ თავს უნდა უთხრათ მადლობა, რომ ჩვენ შევძელით საკუთარ შიგნით ძალების მოძებნი, ერთმანეთისთვის ხელის ჩამორთმევა. გამარჯვების თქმა მაინც რომ არ გვეზარებ. ეს დიდი მონაპოვარია. მაგრამ საკმარისი არ არის. არ არის საკმარისი. ხვალისთვის. მე არ მალაპარაკებ ჩემი თავი. მე მალაპარაკებ საერთოდ მდგომარეობა, რომ ერთს და ქვეყანას გადარჩენის შანსი აქვს. და უკვე მეორე თუ კარგავთ ამას. იმიტომ რომ მე ერთი ადამიანი, რომელმაც ეს ვიტყვით, საკმარისი არა ვარ ამ საქმისთვის. ერთმა ადამიანმა 1,700,000 ადამიანის იურიდიული საფუძვი ავიღე. ქვეყანა ფაქტიურად გათავისუფლების და ახალი ცხოვრების გზაზე დაყენების საშუალება მივეც, მაგრამ არ ისურვა ამ ქვეყანამ ერთხელ. ახლა მეორედ რაღაცა შანსი მოგვეცა კიდევ 3 წლიანი გაგრძელება. ახლა მე მილიონამდე ადამიანის იურიდიული საფუძვი მიჭირავს ხელში, მაგრამ ის ჯერ არ არის იურიდიული საფუძვი. ის ერის უმრავლესობის ნებას არ გამოხატავს, ვერ გამოხატავს. მე და თქვენ არ აგვაქვს უფლება ერის სახელით ვილაპარაკოთ. იურიდიულად რომ მისაღები იყოს მსოფლიოსთვის და საერთოდ. მას მიყვანა უნდა ბოლომდე. მიყვანა უნდა ბოლომდე რომ გამოხატოს უბრალო უმრავლესობის ნება. ამას სჭირდება იურიდიული გაფორმება. როგორც ნოტარიუსმა უნდა დაგიმოწმოს, ასე უნდა დაამოწმოს ეროვნულმა ხელოვნებამ, უნდა მივიდეთ ეროვნულ ხელოვნებასთან და მივიღოთ დადგენილება ერის გამოხატული ნებისა. აი ეს რასაც ხელს აწერს რომ ეს აღსრულდეს. და თუ აღსრულდეს, მაშინ უნდა შეიცვალოს არსებული სისტემა. ეს კიდე თავისთავად გულისხმობს არსებული ხელისუფლების შეცვლას. და უნდა მომზადდეს ეს შეცვლაც. და აქ რა დროს პოლიტიკური თამაშებებია ხალხმა გამაგებინეთ. ერისა და ქვეყნის ბედზეა ლაპარაკი. პოლიტიკური თამაშებები საგანგებოდაა მოგონილი დემოკრატიისგან, რომ დათითო კაცდეს, ერი დაიშალოს, ხალხი დაიშალოს, დაუპირისპირდეს ერთმანეთს და დაპირისპირებაში აი ვინც თვითონ უნდა იმას მიიყვანს და დასვავს. ვისაც მეტად დააფინანსებს, ვისაც პიარს გაუკეთებს, როგორც დღეს ეძახიან პიარი და რაღაცეები. ეს ტექნოლოგიები მეცნიერულ დონეზე აქვს შესწავლილი, ხალხი. ერს ვინ უყურებს, ერი ბოსა ღორებს გვეძახიან ხალხი. ადამიანებს კი არა. გადაუგდე ორი კაპიკი და თავზე შენია. რასაც კიდე იმას გააკეთებინა. და უყურებ და რეალურად ხედავ. არ არის ეს ისე კი არა, ცდები ჩატარებულია. ამის სათანადო წამლები აქვს. ფსიქოტრონული, იზოტრონული, წამლებიც არსებობს, ფიზიკური დანადგარები არსებობს. მთელი უშველებელი ხალხი ხართ მოსყიდული. ამ სულიერების ხალხს აძლევენ და აძლევენ ფულს. მიდით იმუშავეთ და დააბნიეთ ეს ხალხი, გამოათაყართ, გამოალენჯეთ. დაამშიეთ. გაუბედურეთ და მე რომ მიაწვდით ერთ რომ დოლარს ვერ გავუწვი, ხო? აი ხოხვით მოვა და გამოგართავს. რასაც კიდე იმას გაგიკეთებს. ეს მექანიზმებია ხალხო. პოლიტიკაში არსებობს კიდე ზამბარის მეთოდი. დააწვევიან ბოლომდე და დაიწევს მე ცოტა შეგიშვებენ. ეხლა ხო კარგად ხარ გეტყვი. ხო კარგად. მე კიდე დაგაწვევიან.
დაიწყებდი და ყველის კიდე ამასობაში გიჭლიტავენ, ამასობაში გიმორჩილებენ, ამასობაში თავის ნებაზე მიყავ ხარ უკვე, ცხარი ხარ. მართლა ღორი ხარ იმის ხარ. და აქედან გამოსვლას მოუწოდებ მე ეს. ამ თამაშებიდან გამოსვლას მოუწოდებ. გვინდა ახლა თუ არ გვინდა. მე რომ მინდა საკმარისი არ არის. ამიტომ მე დავაწერე იმაში რა ქვია, მოსაწვე ბარათებს რომ მარტო სურვილი საკმარისი არ არის. არჩევნებით ჩვენ ამ ქვეყანას ვერ დავიბრუნებთ. წართმეული ჩვენი არ არის. ჩვენ შეგვიძლია გავერთიანდეთ. ამის რეალური შანსი არსებობს. მე მინდოდა მოსულიყო ინტელიგენციის წარმომადგენლობა. დავაპატიჟე, წერილებს თხოვებ, მობრძანეთ ბატონო. ხალხი ელოდება ამადგან რაღაცას. ელოდება ამ რა ქნა ახლა როგორ რა საბუთი მოვიტანო სხვა მილიონ ადამიანს აქვს ხელი მოწერილი. რომელ პარტიას აქვს ასეთი რაღაცა გაკეთებული? არც ერთი პარტიის წევრი არ ვარ, ერთი ინტელიგენტი ვარ, ერთი კაცი, ერთი პატარა კაცი. არც შინი მაქვს, არც თანამდებობა, არც ფული მაქვს, არც სახელი მაქვს. მილიონ კაცს იმდენი შევძელო, მილიონ კაცს აი ამ 2003 წლის შემდგომზე გეუბნები, 1.700.000 რო გავაკეთეთ, იმაზე აღარ ვარ. 2500-ზე მეტ წარჩინებულ პიროვნებას ხელი აქვს მოწერილი საორგანიზაციო კომიტეტში, რომელსაც უნდა ემუშაოს, აი საქმე გადაეწყვეტა. ვარშავებს ეს ხალხი. ანუ იმათ გონიათ რომ მე ახლა მე მარტო მეზე არა, ერთმანეთს ვეღარ იტანენ მე. ანუ ჩვენ ის რეალობის შეგრძნება რა გვაქვს რომ ერი და ქვეყანაა გადასარჩენი. მარტო მე კიდე ჩემი თავი კი არა გადასარჩენი. ზოგად განმარტებით ვამბობ. ერი და ქვეყანა გადასარჩენი და ამისთვის ღირს რომ უკან დაწიო შენი ამბიცია, შენი პატივმოყვარეობა. ცოტათი ერთი ნაბიჯი. დაიხია უკან რაღაც. ადრე მაქვს ნათქვამი, ახლაც გავემეორე. სვანეთში იყო ეს წესი, მე არ ვიცი დღეს არის თუ არა. ყავს ჩვენ წარმომადგენლობა სვანებიდან, მათ ეწოდინებათ, თუ ცდები მითხრა. იყო სვანეთში ერთი ეკლესია, რომელსაც 3 შესასვლელი ჰქონდა. და მოსისხლეები გვარებით და იმით ხო იყო ჩვენთან სისხლის აღება და ასეთი გადაკეთება. დიდი ომიანობის შემთხვევაში, როდესაც ქვეყანას უჭირდა, ერთი მხრიდან შემოვიდიოდა ერთი მოსისხლე, მეორე მხრიდან შემოდიოდა მეორე მოსისხლე, მესამე მხრიდან შემოდიოდა ეს მედიატორი, ანუ ამისთი მომრიგებელი, იქ ფიცდებდნენ, რომ აღარ იყვნენ მტრები, ისე გადიოდნენ რეალურ მტერთან საბრძოლველად. რომ იქ არ ეღალებდათ ერთმანეთისთვის და ერთმანეთისთვის ზურგში არ ჩაერთვათ. იქ არ დაეხოცათ ერთმანეთს. იქ გამასპინძლებოდნენ მტრებს, ხოლო როცა დაამარცხებდნენ, მე ისევ ასე თქვა თავიანთ იმას უბრუნდებათ. ხალხი ჩვენ ამ მდგომარეობაში ვართ დღეს. იცი რა, გვწყინს ერთმანეთი, ადამიანები ვართ, უნდა გვწყინდეს. გვეწყინება, გვინდა თუ არ გვინდა, რაც ადამიანები ვართ მე. მაგრამ ამ შემთხვევაში ერისა და ქვეყნისთვის რაღაც გავიღოთ რაღაცა რა, გადავდგათ ნაბიჯი. და რამდენადაც ახლა მე მაინც იმ სფეროს წარმომადგენელი ვარ, რომელსაც წერილობა ქვია, წარმოჩენილი თუ წარმოუჩენელი, წარმატებული თუ წარმატებელი, მე იმ საზოგადოების წევრად ვთვლი თავს. მე ვთვლი რომ მე ქართველი მწერალი რაღაცა მაქვს გაკეთებული, რაღაცა წიგნი დამიწერია, მოთხოვნა დამიწერია თუ რომანი. მე ვიცი წერილობის დანიშნულება. პირველ რიგში წერილობას ეკუთვნის ახლა, რომ დამთავრდეს ეს ომი. საქართველოს დაშლა დაიწყო მწერალთა კავშირის დაშლით. იმიტომ რომ წერილობა სიტყვა აბარია, სიტყვა რომელიც ღმერთია. და იქ დაიდო პირველი ნიშანი, რომ ჩვენი საქმე უნდა წასულიყო ცუდად. და დადგა დრო ახლა რომ წერილობამ გაიგოს ეს ამბავი. თუ ყავს წერილობა და არა და ყავს შესანიშნავი პიროვნებები, შესანიშნავი ადამიანები. უშველებელი პიროვნებები. სოფლიოს ბევრ ერს რომ სანატრებლად თავის არსებობის განმავლობაში არ ყოლია ისეთ. აი ჩვენთან რომ აპატია და არიან
მინდა ის სიტყვა თქვა, აი უბედური პოეტები რო არიან რა. ჯაბნა რო იციან. იმნაირი კლასიკოსი არ ყავს ზოგიერთ კაცო. გვაქვს ჩვენ ეს პოტენცია და მოდი იქნება ამ ხალხმა ამ სიტყვის მსახურებმა ერის მეცნიერების მედროშის როლი ითამაშოს კაცო. ინტელიგენცია, მეცნიერება, წერილობა, მეცნიერება, ხელოვნების მუშაკება იქნება შექმნან ეს ბირთვი. და თვითონვე თქვან, ვინ იყოს წინამძღოლი, ვინ გაუძღვება ამას, ვინ დათმობს ძველს, აი იმ წყენას, ვინ გადალახავს ამას. და იტყვის, აი ქვეყნისთვის მოდი ხალხო, აი წლის ბოლომდე ამ ქვეყანას ვუშველო. წლის ბოლომდე რა გადარჩა, რამდენი დარჩა? არ მოვიდა ახლა დიდი პატივისებით, დიდი სიყვარულით, დიდი მოგრძალებით, ვინც მოგრძალდით და არ ვიცი მე როგორ გითხრათ ამაზე მადლობა, მაგრამ რა ვიცი, აი ცარიელია მაგით სკალა, ხო? მე უნდა გავჩერ. დავამთავრე ჩემი 12 წლიანი საქმიანობა. ხელიდან გამოგეცლებათ ის მილიონი ხელმოწერა. ხელიდან გეცლებათ 2500-ზე მეტი ადამიანის ხელმოწერა საორგანიზაციო კომიტეტის. და რა ვქნა თუ ის გზა, ის საქმე, რომელიც უნდა ასე გადაწყდეს, ჩემს მეტმა არავინ არ იცის. ჩემი ბრალია კაცო. არა, ჩემი ბრალი და რა ცოდვა ავიკიდე ამნაირი რომ არა მე ვიცი როგორც უნდა გაკეთდეს. წადი გააკეთე შვილო, ძმაო, მეგობარო. და რატო ვერ აკეთებ თუ იცი აქამდე? რას მალაპარაკებ, რას მაყბედებ ბოდიში და რა სალანძღავად მიხდი ამდენ ხარს კაცო. შეგიძლია და გააკეთე. წამოვალ და მოგემსახურებით. დღესაც მეუბნები. რაც ვიცი კაცო, მოგემსახურებით. მეტი რა ვქნა ახლა? მოგემსახურებით. ოღონდ თქვენ ის გააკეთეთ, რითაც გაკეთდება და რითაც არ გაკეთდება. იმაზე როგორ წამოვყვე, აბე. მე რო ვიცი რომ იმით არ გამოვა, როგორ წამოვიდებ, როგორ დაგიდგე გვერდით, როცა შენ მიდიხარ რომელიღაც უბსკურში გადასაჭერად. სხვების გავიყოლო, ის მილიონი ადამიანის გავიყოლო თან, რომელიც მენდო ხელი მოვაწერა კაცო. იყავი შენ ბატონო უფროსი. ჩაიბარე შენ ქვეყანა ბატონო. არავინ არ გედავება მაგაზე, ოღონდ ის გავაკეთოთ ერთად, რაც გასაკეთებელია. და მე რაც ვიცი კიდე, მზად ვარ გემსახურო თქო. და ცოტა არა მაქვს მე გაკეთებული ამ 12 წლის მანძილზე. აზროვნება შეიცვალა საზოგადოების. აქ რაც ხდება, არც ერთ ქვეყანაში არ ხდება ის ამბავი. არასდროს ადამიანური არსებობის პერიოდში ის არის მომხდარა, რაც აი ჩვენთან მოხდა და რაც ჩვენ შევძლებთ და რის გაკეთებას ჩვენ შევძლებთ. უჩინოებმა ლანძღვა გინების და უბედურების პირობებში მთელი სახელმწიფო დაწველი, უცხო რელიგიები, სახელმწიფოები, მთელი აგენტურა, მთელი კაცი რომელსაც არაფერი ხალხი არ გიცნობს. თანამდებობა არ აქვს, ფული არ აქვს. ხალხიც არ აქვს. და ერთმა მუჭა ხალხმა ამდენი რამე შეძლო. რატო არ შეგვიძლია ჩვენ კაცო საკუთარ თავში ვიგრძნოთ რომ არსებობს ჩვენში ეს პოტენცია, ქართველები ვართ. გამოჩენილი იყო ჩემნაირი უჩინო ერთი კიდევ ქართველი მწერალი, გინდა მომღერალი, რა ვიცი ვინც გინდა, მეცნიერი. იმდენივე გაეკეთებინა, რაც მე გავაკეთე, შევაჯამებდით, შევერთებდით და არ გვექნებოდა ეხლა სალაპარაკო. მილიონი კი 2 მილიონი გვექნებოდა ერთად, ასეთ მილიონი ხარდაჭერა. ნუ არაო და ახლა მე რა ვქნა? ახლა როგორ ფიქრობთ, მე 12 წლიანი ნამუშევარი რომ უნდა წყალში გადაიყაროს, სიამოვნებს, იმიტომ დგავა რა, მე რომ სასიამოვნო ფაქტი უნდა განვაცხადო, რომ უნდა დავანებო ამ ყველაფერს თავი? მე მეტი დრო არ აქვს. იმიტომ რომ წაღანო თქვი, რაც არ ვიცით არ ნიშნავს რომ არ არსებობს. მე ვიცი რომ მე აღარ ეშველება არაფერი. დროში ამას მე ვეღარ მოვატრიალებ. ისეთ რაღაცები დატრიალდება რომ იმას ჩვენ ვეღარ გადავწყვეტ. არაფერი აღარ ეშველება. მე რა ვქნა კაცო? ჩემი მოვალეობა ეს თქვა, ეს განვაცხადო. მომაღლავთ. ნუ რაც შეგვიძლია ბოდიში თქვენთან მაგრამ ძაღლის ყავა გამომოვლი. კიდევ იმით დავიწყე, აქ დგომა ჩემთვის წამება. არა ვარ მე ის პიროვნება. არავის არ შევცილები ვარ მის დღეებში მიკროფონი მომეცი არ გავიგლეჯე ხელიდან.
სადაც ჩემი ლაპარაკი არის მისი ხმა არა მომიგი არადროს. წავდე ჩემს რა ვარ ხოლმე. გატრონული. ასეთი ვიყავ. ახლა აბა რა გითხრათ? ამ დარბაზას ფული უნდათ. ვინმეს კი არ მოუწი. ისე საკუთარი ჯიბიდან ამოგვაქვს და ამას ვაკეთებ. მთელი 12 წლის განმავლობაში თუ რამე შემეძლო, არ დამიშურები. ყველაფერი ჩავდი ამ საქმეში. აი რა ვიცი. ჯერ არსებობს ეს შანსი. აი დღეს ვარ. ჯერ არსებობს. შანსი არსებობს. ვინმე ითავებს პასუხისგებლობას აიღებს იმ დარჩენილი საქმე რომ ბოლომდე მივიყვანოთ. მე არ ყოფნი ვარ. მე ვერ ყოფნი. ის ხალხი ვერ ეყოფა. ადრე განვაცხადე. ეხლა კი არა, დიდი ხანია ვამბობ, ჩვენ არ ვეყოფით ერთი ორგანიზაცია, ერთი ხალხი, რომელიც ჩემს ნათქვამზე, ჩემთან მოსულებით არის ეს ყველაფერი გაგეთ. არ ვეყოფით უბრალოდ. თელს ეს ვერ გავწვდებ, ჩვენ ამის საშუალებები არ აქვს. 2003 წელს რომ დაიკარგა ეს საშუალება, იმის შემდეგ ჩვენ ეს საშუალებები საერთოდ დაგვეკარგა. არ აქვს. და მოდით ხალხი, გავაკეთოთ ერთად. დავდებ თვითონ ადამიანს, პოლიტიკოს თუ არა პოლიტიკოს. დავღალე ეს ხალხი სიარულით. ფეხები დაუსივდა. ტკივად. ფეხსაცმელები დაუწვდა ამ ხალხს იმდენს დადეს. არ ვეხსნებ. ვეხვეწებით და არ ეს თავის ეს ამბიცია, ეს თავის ის არ დათმო არა. არ რა კაცო შენ კი შენ როგორც ფიქრობ ისე კი არა, აი როგორც მე ვფიქრობ ისე. თუ გააკეთე შვილო ძმაო მეგობარი თუ კი იცი და აგერ მე რა ჯანდაბა მჭირს კაცო მეც ამ ქვეყანაში ვცხოვრობ და გამიხარდება თუ კი რამეს გააკეთებ მაგრამ ვუყურებ მე ეს გამოცდილება რადგან ცოცხალი ვარ ესე იგი აქ ვიყავ მე აქ ვიყავ არსად არ წავსულა ვუყურებ ამად გაკეთებული საქმე აი ამად გაკეთებული საქმე ჯამში კაცო ერთმა შეიძლება კარგი საქმე აკეთოს და ყოველთვის იყო კარგი სპექტაკლი და მებრძოლი წის მაგრამ ჯამში რა მივიღეთ მე იმაზე ვლაპარაკობ ჯამში თუ გამოიღო ამან ის სასურველი შედეგი ჯამში იმან გამოიღო რომ ჩვენ მზად ვართ რომ ეს დავინახოთ გავაკეთოთ მაგრამ ჯერჯერობით მე სხვა გაკეთებული საქმე ვერ ავხედავ მე იმას ავხედავ აი ქუჩაში გამოდის ხელისუფლება და ის ეხოცავს ვიღაცას რომ პასუხისგებლობას არავინ არ იღებს არავინ არ ათხოვს იქამდე მივიდა საქმე თვითონ ხელისუფლებამ დაიწყო ხალხის ქუჩაში ხოცვა და მე იტყვა არა თურმე ისევ ბრალში არა ყოფილა არ ვიცი ხალხი ჩემი გადაწყვეტილება ეგაა თუ გამოჩნდებოდა დღეს ხალხი მოვიდოდა იტყოდნენ ჩვენ ვიღებთ ამ პასუხისგებლობას მე მზად ვარ როგორც აქამდე რაც გაკეთებული მაქვს ჩემი ხალხით ვემსახურო და რაც საჭირო ამ საქმეში ბოლომდე მისაყვანად ყველაფერი გავაკეთო თუ არა და მე ვჩერდი ასე ჩემი ასე თქვა პატარა აღსარებასავით რის მოსმენის მოთმენასაც გთხოვდით და ამისთვის დიდი მადლობა და თუ ვინმეს რამე გვინდა თქვათ რა ვიცი ერთ ადამიანს შეუძლია ამ საკითხის განაწყვეტა ერთ ადამიანს თუ კი გამოჩნდება ის ერთი ადამიანი ტყუილად ვიტყვით რომ არა ერთს შეუძლია ოღონდ მან რაღაცა უნდა გააკეთოს რა თქმა უნდა ერთ შეუძლია გამოჩნდება ის ერთი ადამიანი მაინც არ ვიცი მე ჩემს მოვალეობას აი ვიხდი გამოვედი კიდევ თქვი კიდევ შეგაწუხეთ დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ძალიან დიდი ბოდიში შეწუხებისთვის თუ ან იმისთვის რაც ვილაპარაკე და არ იყოს ასეამოვნო მოსასწრები აი საკითხები მქონდა ჩამოწერილი მრავალი საკითხი რაზეც შეიძლება და ველაპარაკო მაგრამ აი მდგომარეობის მიხედვით რამაც განაპირობა ეს ჩვენი საუბრის თემის ამდაგვარად წარმართვა აი როგორც არის აი ეს არის თუ ვინმე რამეს იტყვით მე მოგისმენთ და
მე შემაჯამებელი მეში კიდევ გეტყვი თავის გამი გავაკეთოთ თუ არა თუ უბრალოდ წავიდეთ და წავიდეთ მე ვიცი არის ასეთი ხალხი კაცო მოწინააღმდეგეა კბილებით რომ ელოდება უძაგძეგებს კბილები დროზე გაჩერდეს ეს კაცო და აღარ იცის რიტმო მიცილოს და ახლა უამრავია ისე გაჩერებულ ხარ და გაჩერებულ ხარ მე რა მაგრამ მე აგიხსენებ მე საბუთები გაკეთებული საქმე მილიონი ადამიანი გვიდგას აი უკან და 2500-მდე ადამიანი რომელთაც აღარ დაგიჭირდება წვალება გამზადებულია ის ხალხი იმისაც რომ დაგიდასტუროს აი ის რომ ეს გავაკეთოთ უნდა ვინმე სამის გამოყენება მაშინ დაწყებული საქმე თუ მიიყვანს ბოლომდე და აიღებს ამ პასუხისმგებლობას მე მზად ვარ ვემსახურო კიდეც და ჩემი გაკეთებული მივართვა ოღონდ მან უნდა იცოდეს რომ უჩემოდ იმ საქმეს ვერ გააკეთებს იმან თავისთვის თუ მოინდომა ისე რომ მე ჩემს სასარგებლოდ გავაკეთებო არ გამოვა მე ვერ გავყვები იმას თავი მისი საქმის გადასაწყვეტად მე გავყვები ერის საქმის გადასაწყვეტად ერისა და ქვეყნის რაზედაც მე ამდენი ვილაპარაკე და რაზედაც მოგახსენეთ მე თავად არც ერთი პარტიის წევრი არა ვარ არც ყოფილი არასდროს პარტიული თამაშობები უნდა დავამთავროთ ჩვენ ეს თამაშობები უნდა გადავიტანოთ ეროვნულ საქმეში ჩავდოთ ყველა ისე ერი და ქვეყანა რო გეშინიათ ყველას პირზე აგელი რა თქმა უნდა ახლა გამომიგზავნეთ თუ შეიძლება რაღაცა თქვო რა თქმა უნდა მე ამისთვის მოგიწვიეთ თუ ვინმეს რამე გვეთქმის ოღონდ ნუ დროში გარკვეულად შეზღუდულები ვართ თუ არ ავწდებით თემას თუ ახლა ტრიბუნას არ გამოვიყენებთ იმის რომ ჩვენ აი ჩვენ რო გვინდა რაღაცის თქმა იმის ათქმელი და არსობრივ საკუთრზე აი რაზეც ვსაუბრობთ იმაზე ვისაუბრეთ თუ კი ვინმე რამე სიტყვით სიამოვნებით მობრძანდით თუ არა და არის მიკროფონი ადგილზე მიუტანეთ დაბლად არის მიკროფონი მე მგონი ერთი მოძრაობი მიკროფონია ნუ შეაწუხებ ამ ხალხს გასვლა გამოსვლით აგერ მოძრაობი მიკროფონის არის თუ იმას რამის თქმა უნდა კი ბატონო მე ბოლოს არის ერთი 2 წუთი 3 წუთი 5 წუთი ამაზე მეც არ გავაგრძელებ, კარგი იქნება რომ სხვაგან შეძლოს რამის თქმა თუ უნდა თუ არა და მაშინ დავამთავრებთ. ბატონო აკაკი. გისმენთ შვილო მე? ბატონო აკაკი მე. მე გისმენთ ყველას უბრალოდ ფიზიკური იმის გამოც დავждები ახლა. ბატონო. ძირფასო საზოგადოება, ხალბატონებო და ბატონებო. მე მოგმართავთ ვეტერანი მძლეველების პლიადის სახელი, იმ პლიადის სახელით, რომელიც დღეს განსაზღვრულია საზოგადო არასამთავრობო სექტორის მოღვაწეობაში, რომელსაც განესაზღვრება მსოფლმხედველობის მსოფგანცის გარკვეული გეგმები, რომლებიც ასახავს ამოცანების მიზნების სრულყოფას და დახვეწას. ერთადერთი მნიშვნელოვანესი მიღწევა, რომელიც ეხმიანება არა მარტო მწერალ ჯორჯაძის, არამედ მთლიანად ინსტიტუტის მოძრაობას, საზოგადო მოღვაწეობის იმ ღირსეულ ნუსხას, რომელსაც აფიქსირებს დღევანდელი დღე, ეს ნიშნავს იმას, რომ დღევანდელ დღეს გათავისებულია ეროვნული იდეალის ანდერძის დამოკიდებულება. და დღევანდელ პოსტინდუსტრიალურ საზოგადოებაში ერის ფუნქცია ღებულობს ერთგულების რაციონალიზაციის იდეას. ესე იგი, რაციონალიზაცია მე ასე მესმის ნიშნავს ერთგულების ჩამოყალიბებას, რომელიც არასოდეს არ ყოლია ეს. ქართველებს ყოველთვის ჰქონდა წარსული, ყოველთვის ჰქონდა მომავალი, მაგრამ არასოდეს არ ქონია ამწყო. ჩვენ სრულფასოვან ერად ვერ ჩამოყალიბდით იმ განსაზღვრაში, საიდანაც განხეთქილება შიდა ჩადებულობის ნიშანს ასახავს. რატო? დღევანდელი კვერცხი გვირჩენია ხვალინდელ ქათამს. არც კვერცხს გვერგიხსენებთ და არც ქათამი გვერგიხსენებთ. შესაბამისად საუბარი მიდის იმაზე, რომ დღევანდელ დღეს ჩვენ არა ვართ განზოგადებული მიზნობრივი დატვირთვა იქ დღევანდელი სიგნალისა, რომელიც ყველა ჩვენთაგან გაგვაჩნია. ჩემთვისაც წამებაა დღეს ეს თქვა, რამე თუ ის ზოგად საკაცობრიო ერთი
არის ის განსაზღვრა, რომელსაც მოსისხლენ პერის კვალიფიკაციას მივესადაგები. წერმა დაგვიდავს თუ რა ერთი რამ, რა უთხრათ ქართველებს, რომლებსაც მეფეები ყავდათ პოეტები, მწერლები, ლიტერატორები, ხოლო მეომრები მეფეები. ეს შესაბამისობაში ერთგულების რაციონალიზაციის იდეა ნიშნავს რას კონკრეტულად? საფინანსო უზრუნველყოფას. ნიშნავს საზოგადო დარბაზის შექმნას, ქომაგთა კავშირის გულშემატკივრობის გააქტიურებას. ნიშნავს ანდერძის ჩამოყალიბებას და პიროვნულ პოზიციას. სამწუხაროდ ეს მეც მეხება. მე მაგ აღებული მძლეველებთან ვალდებულება საზოგადოებრივი მოძრაობის დროს იმ თაობასთან დაკავშირებით, რომ შექმნილი იყო ქმედითი რწმენის დამოკიდებულების ინსტიტუტი ქართულ დიასპორასთან, რომელიც გვერდებოდა შესაბამის განსაზღვრულ რესურსებს იმისთვის, რომ მოძრაობა გაგრძელებული. ბატონმა აკაკიმ ჯერ არ ბრძანა აქ იმაზე, რომ ძალიან მოგზაურობით თქვა ის, რომ ძალიან სერიოზული რესურსებით ჩადებულია ამ ვითარებაში და რესურსების ძალა ამოწურულია. პირველ რიგში ეს არის პოტენციის ნევროლოგიური, სულიერი, ფსიქოემოციური ღერძის გამტკიცების საკითხები. შემდეგ ეს არის რეალური კონკრეტული პოლიტექნოლოგიური ცნებები, სადაც აირეკლება ფინანსური დაფიქსირება, ოფისის ჩამოყალიბება, მოწოდებების დაფიქსირება. სომბირებულები ჩვენ არ გავხდით დღეს. ჩვენ ელემენტარულად განფიქსირებს ამფორული მტერის არსებობის დაფიქსირება. იმ ძალებს, რომლებიც ჩვენ გვეწინააღმდეგებათ, ძალიან უნდა საერთოდ არ გამოჩნდნენ, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ გვაქვს სამი ამოცანის დამკვიდრების აუცილებლობა. პირველი, რა შეძლო მძლეველმა? მძლეველმა შეძლო იდეოლოგიური ზემოქმედება სინამდვილეს. მან ასახა სულიერი პროცესი, რომელიც ასრულებულია აღსარებაში. რა შეძლო მძლეველმა? ურთიერთობა პატრიარქიასთან, სადაც მნიშვნელოვანი დამოკიდებულების პასუხისმგებლობა აიღო კრავმა მხეცის წინააღმდეგ. რა შეძლო მძლეველმა? ასახა მასონის ძირითადი აზრობრივი დაფიქსირება ეროვნული თექნოლოგიების განადგურების დაფიქსირებაში. აი დღეს ფიქსირდება ამოცანა, რა არის ნატო? ნატო არის სამხედრო ბლოკი, ეს არის იდეოლოგიური ბლოკი. რა ნატო დოგმაა? რა შეიძლება ეროვნული თვისნიერების დამკვიდრება იმაში, რომ ჩვენ დღეს ვერ გაგვიკვებია ვინა ვართ ჩვენ? ჩვენ ვიძახით, რომ ვართ ევროპელები. მერე ვაფიქსირებთ მიღწევას, რომ ვართ მცირე აზიელები. სინამდვილეში ვართ, ვიყავით და ვიქნებით კავკასიელები. ვიყავით და ვართ იმ განზომილების წარმომავლობის დაფიქსირების ნიშანთვისების დამკვიდრებლები, რომლებიც აღიარებენ ერთ შემეცნების დამკვიდრებას. ერთ შემეცნების დამკვიდრებას, ზნეობის პრიმატს უზნეობას. შესაბამისად, ბატონო აკაკი, მოგმართავ თქვენ. მოგმართავ თქვენ, იმიტომ რომ დღევანდელ ვითარებაში ნებისმიერ ძლევას რო კითხო, რა არის შენთვის აკაკი ჯორჯაძე, შენ გეტყვის, ის არ არის კერტი. ის არ არის ხელმძღვანელი ინსტიტუტის, ის არ არის მოძრაობის, რომელმაც გაიარა სამი პერეტრუბაცია. სულიერი, სოციალ-პოლიტიკური, ზნეობრივი, საზოგადო მოღვაწეობის დამაფიქსირებელი ნიშანი. 9 იანვარს შესაბამისად გზადდება უმნიშვნელოვანესი გაცხადების ვითარების დამკვიდრება. და ჩვენთვის ყველასთვის არის ახალი ამბავი, რომ მეორედ მოსვლა მიმდინარეობს. რომელი პროცესი აისახება იმ პროცესებში, რომელიც არ არის აღწერილი სახარებაში. მას მიეცა ეროვნული მისადაგების კონცეფციის სისტემა. სისტემა, რომელიც უნდა იყოს ტრანსფორმირებული. ნებისმიერი შენაცვლებით ამ სისტემის მიღწევა შეუძლებელი. და დღეს, როდესაც მე ამოვედი დერეფანში, ბატონი აკაკი იდგა ისე, რომ პანაშკიძე ვერ დადგება მოზიარე ჭირისუფალი. გარკვეულწილად ბატონ აკაკის ნახსენები აქვს, მე რა, ერთში ყოფილა ადამიანები, რომლებსაც უფრო მეტი უტვირთი აქვს. სინამდვილეში დღეს საუბარი მიდის პიროვნულ საწყისზე, რომელიც ეხმიანება ეროვნული ანდერძის, ქომაგთა მომდინარეობის და რაც სავარია სულიერობის დაფიქსირებას. ქართველებს გვაქვს ერთი ძალიან ლამაზი გამონათქვამი. ისე ყველაფერი არ იჭმევა, რაც ყველაფერი არ იჭმევა, მაგრამ სინამდვილეში ყველაფერი იწყება მონანიებით. ბატონო აკაკი, თქვენთან დღეს დგას კავკასიური ბლოკის ძალიან სერიოზული ინსტიტუტი. ეს არის ბენელუქსის ქვეყნების დიასპორის ქართველთა წარმომადგენლობა, რომლებიც იზიარებენ ერთ შემეცნებას. გარკვეული სულიერი შინაგანი ფასეულობის დამკვიდრება ვეტერანულ ძლეველთა პლეადის წარმომადგენლობაში იმდენად მნიშვნელოვანია, რამდენადაც მნიშვნელოვანია ის, რას დავკარგავთ ჩვენ. ჩვენ მილიონ ხელმოწერას კი არ დავკარგავთ. ჩვენ დოკუმენტაციების შემეცნების ნუსხას კი არ დავკარგავთ, ჩვენ დავკარგავთ სულიერ ეროვნულ ღერძს და მაშინ დაიწყება პირდაპირი დარტყმა მართლმადიდებლობას. აი ამას დავკარგავთ ჩვენ. ჩვენი დაღუპვა ფიზიკურ განზომილებაში დროის სივრცეში იმდენად სულიერია, რამდენადაც ხორციელი არის. და შესაბამისად დღევანდელ სიცივეში, როდესაც ძმას ძმა არ უნდა, როდესაც მეგობარი ზომავს ერთმანეთს მხოლოდ იმ შესაძლებლობით, საიდანაც აირეკლება ფულის პრიმატი, მინდა შევახსენო ზოგიერთებს, რომ
მეფეთა შემეცნების დამკვიდრებაში ფული ცუდი ბატონი და კარგი მოსამსახურე. დღევანდელ საუბარში მიდის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ მიმართოთ ერთს იმისთვის, რომ მოძრაობა მიიღოს სულიერ მატერიალური ინვესტური რესურსების დაფიქსირება და მიეცეს საზოგადო დარბაზის დამკვიდრება. თუნდაც იმისთვის, რომ შეიქმნას აკადემიური შესაძლებლობა ხელისუფლებთან ურთიერთობის, როგორც მასთან თანამშრომლობის, ასევე მასთან ოპონირების შესაძლებლობებთან დაკავშირებით. მე გახლავართ ოჩამჭირელი, გიგატრა ქუჩა. დიდი ხნის განმავლობაში მე მქონდა შესაძლებლობა მეღიარებია, რომ თქვენთან ერთად მეც დავმარცხე. დავმარცხე არაერთხელ. დავმარცხე თუნდაც იმიტომ, რომ დარწმუნებული გარანტირებული მქონდა რესურსებრივი ძალის მონაწილეობის შესაძლებლობის ასახვა, მაგრამ სინამდვილეში არ მეყო ძალად მეყვანა საქმე ბოლომდე ისევე როგორც ყველას აღვიქვი, მაგრამ ჩემისთანა წარმომადგენელ სამიტარებაში. მე მინდა და ძალიან მინდა იმედი ვიქონიო, რომ ის ერთი ზოგად საკაცობრიო დღეს არია და დღევანდელ სინამდვილეში აქ იყო ნათქვამი იმ განზომილებაზე, რომელიც ღრმად წამსდამჯერა. ჩვენ ვფრთხილდებით ჩვენი სიცოცხლის გაგრძელებას, მაგრამ სიცოცხლის გაგრძელების გადარჩენას უფრთხილდება ბატონი აკაკი და ეს უსამართლობაა. მაპატიეთ, მაგრამ მართლა უსამართლობაა. და შესაბამისობაში ბედნიერება არის აკეთო ის, რაც გსურს და ბედნიერება არის ის, როდესაც აკეთებ იმას, რაც ჭეშმარიტად გსურს და ეს ჭეშმარიტება აისახება არა რაოდენობით, არამედ დროულობით. ხვალ არც ის მილიონი ევრო თუ სტერლინგი თუ დაფიქსირება არ იქნება საჭირო იმისთვის, რომ დღევანდელ შემეცნებაში შეიცვალოს განზომილების დაფიქსირება. ქვეყანა რომ წევლიდესო, აქ იყო ნაცემები ეკლესიაზე, სვანური გამონათქვამია სხვათაშორის. ქვეყანა რომ წევლიდესო, მტერი ეუნება მტერს და ბატონს შენ რომ დამლოცო მეშველებაო. საუბარი მიდის ფარული შესაძლებლობების ამოძრავებას და სანამ ეროვნული შემეცნების დრო გვაძლევს შესაძლებლობას, მანამდე სანამ აღელვებულია ხმის ტემბრი და სანამ შენ გიკავია შესაძლებლობა დაამტკიცო სულიერი ერთობის დაფიქსირება, შეგახსენებ ქისიყელების მიმართვას მეფესთან. ყველაზე დიდი საოცრება უკვე მომხდარია ჩვენ ღმერთ შენობით ვესაუბრებით და ამ დროულ განზომილების სივრცეში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ავსახოთ ერთი პასიურობის დამკვიდრება. ქისიყელები მივიდნენ ერეკლესთან, მე გავხდი მაშინ, როდესაც საჯაროდ მოვიმუხლე ბატონო აკაკი. რამე თუ დიდი ტვინის წინ მევხვდი თავს და დიდი გულის წინ მუხლებს. და შესაბამისად იქ იყო ერთი მიმართვა, როდესაც ქისიყელი ეუნება ერეკლეს. გაგვამწარა ლენგმაო რა. მეგვიშია. მაგრამ იარაღი რო არა გაქვთ, მაგას ხო ექნებაო. აი ამ შესაბამისობაში, აი ყველა განზომილებიდან გამომდინარე ერთიანობის დამკვიდრება ეს არის ის ერთგულების ნიშანი, რომლითაც ხონდება ის ჯვარი, საიდანაც უნდა მოიცნას უპანი. დიდი მადლობა. მე როგორც თქვენი თანამოაზრე დიდი სიამოვნებით ძალიან დიდი სურვილი დამებადა გამოსულიყავდა ჩემი აზრი გამომეხატა როგორც თანამოაზრე და მით უმეტეს რელიგიურად მე მორწმუნე ვარ მართლმადიდებელი მორწმუნე ვარ და არ შემიძლია უღალატო მართლმადიდებლობას ჩვენი მართლმადიდებლობა ის არის რომ ყოველთვის უნდა ვადიდოთ მხოლოდ მართალი და მართალი არასოდეს არ ყოფილა არავინ დედამიწის ზურგზე მეტნაკლებად შეიძლება ვიყოთ ადამიანები მაგრამ ადამიანებში კიდევ შეიძლება გამოიყოს პლუსები და მინუსები ეს ხარვეძი პირადად შემიძლია აღნიშნოს სხვადასხვა სექტებში და განსაკუთრებით კი იეჰოველებთან, რომლებთანაც მე პირადად მაქვს დაპირისპირება, თუნდაც ხელდახელაც კი. გუშინ როდესაც არიგებდნენ ამ მოსაწვევებს და უნდა მოსულიყავი აქ, სულ შემთხვევით ის პიროვნება, რომელიც წინ გადამიდგა და იმანაც იცის მე მათთან რა დამოკიდებულება მაქვს, ამას თავს როგორ უყადრიო, ვინც მაძლევდა ამ მოსაწვევს. და მე კი მიმართე. ეს ჩემი საქმეა, ვისთან როგორი დამოკიდებულება მექნება მეთქი. და დაბრუნდა. ის რომელიც თვითონ მაგალითის მიმცომი უნდა იყოს წერი ახალ აღთქმაში იყავით ნათელიო საზოგადოებაში და იარეთ ნათელშიო ისინი გალსტუკებით მხოლოდ გალსტუკებით აძლევენ ხალხს მაგალითებს ისე გამოდიან საზოგადოებაში და არაკეთილი და კარგი საქმეებით გადაგებენ დადიან მაგალითად ამ გამოთქმაზე და დაწანწალებენ მე ასე ნამდვილად სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ძალიან ბევრი ფაქტები მიჭირავს ხელში ძალიან ბევრი უზომოდ ბევრი ნებისმიერ დროს შემიძლია დავამტკიცო ამიტომ ვლაპარაკობ აძლევ თავს ამის უფლებას და ვლაპარაკობ ასე თამამად. და ამიტომ ძალიან აღელვებული ვარ ამ ფაქტთან დაკავშირებით. აფსუსი არის რომ ამდენი 12 წლის ნამოღვაწარი მართლმადიდებლებმა წყალში გადაყაროთ. მე მინდა რომ ფარხმალი არ დაყაროთ და ისევ გააგრძელოთ თქვენი მუშაობა.
და მე რაც შემეძლება პირადად ვიქნები თქვენს გვერდით. არ არსებობს ადამიანი. არ არსებობს ეგენი აცხადებენ, იეღოველები აცხადებენ ჩვენ ზღვის ქვიშასავით ვიქნებითო. ქვეყანაზე მოდებულია და ზღვის ქვიშასავით მოდება ეს იმას ნიშნავს რომ დღეს რომ ხელმოწერებზე ლაპარაკობენ რომ მილიონი ხელმოწერა გვაქვსო და ეს დამაკმაყოფილებელი არ არისო, ეს იმას ნიშნავს რომ ისი იეღოველები მიხავთ და მიყავთ თავიანთთან. და იქ შევლენ ისეთები მე პირადად ვიტყვი ამას, ნამდვილად ვიტყვი რომ ფაქტები ხელში მიჭრავს როგორც ეს 5 თითია. ასე ვიცი მთელი 20 წლის განმავლობაში მე რადგან წერდი წინას სამეცნიერო ნაშრომებს სულისა და ღმერთის შესახებ, ამიტომ ვიცი მათი მსახურება 5 თითივით. რას აკეთებენ ისინი ძილში მიყარვით და როგორც ცდილობენ ისინი მოაქციონ თავიანთ ბადეებში პატიოსანი ხალხი. ცდილობენ როგორ მოაქციონ პატიოსანი ხალხი თავიანთ ბადეებში. და ამიტომ ყველაფერს კადრობენ, ყველაფერს აკეთებენ და ამას უწოდებენ ღმერთის მსახურებას და ღმერთის ერთგულებას. რანაირად შეიძლება გამოხვიდე იქადაგო არ იმრუშო და პლუს ამას დაუძმა უწოდებ კრებებზე ერთმანეთს და ყველაფერს აკეთებენ გარეთ. მე ამას არ ვაცხადებ თავის მოსაწონებლად. მე როლი შესრულებული, ამიტომ მე სცენაზე დგომა არ მიჭირს. ხელებით შემიძლია წავიღო სადაც მინდა, იქ მეტუმეტეს წიგნი წამოვიღე ამისთვის. ბატონი აკაკის თამდაბლობით ნათქვამი ტექსტი პერიფრაზით გავიმეორე, მაგრამ რა თქმა უნდა არც მას უჭირს ხალხთან ურთიერთობა, წერალს მithumetes როგორ შეიძლება ხალხთან ლაპარაკი უჭირდეს. ეს ყველაფერი ლამაზი სიტყვისთვის იყო ნათქვამი, თუმცა იმის მერე რაც თქვა, ის არის ცოტა დამაფიქრებელი, ცოტა კი არა ძალიან დამაფიქრებელი. მე თავის დროზე კომუნისტი გახდით, ისე როგორც შეიძლება ზოგი თქვენგანი ვინც ამ დარბაზში ზის. ჩვენ გვიკითხავდნენ ათეიზმის ლექციებს. ეს იყო სავალდებულო ლექციები, რომელსაც უნდა დასწრებოდა ამა თუ იმ დაწესებულების თანამშრომელი. ჩვეულებრივ იმ ლექციებზე მორწმუნეები არ დადიოდნენ. და ათეიზმის ლექციას უკითხავდნენ ათეისტებს. ახლა ეს პირიქით რო შევატრიალოთ. ეს ხალხი, ვინც აქ დღეს დარბაზში ის არის ის, ვინც ეს ყველაფერი სცენიდან ითქვა, ძალიან კარგად იცის. და ვისთვისაც ეს ჩვენ უნდა გაგვეგებინებინა, ისინი არ მოვიდნენ. არ მოვიდნენ იმიტომ, რომ ჩვენ არ ვიცით ეს ხალხი როგორ უნდა მოვიყვანოთ. აქ იყო საუბარი გარკვეული სექტანტური მიმდინარეობების შესახებ. ეს მიმდინარეობა შემშობლიურ კუთხეში ძალიან პოპულარული და მრავალრიცხოვანია. იმ ადამიანებმა იციან, როგორ უნდა იპოვონ მომხრეები. ახლა სხვა საქმეა, ის აკრძალული გზა არის, უსინდისო გზა არის, გზა სხვადასხვანაირი არსებობს, მაგრამ ამას ახერხებენ. ორგანიზება არის ძალიან ძნელი. მეც მიფიქრია იმაზე, რა გვჭირს, რატომ ხდება ეს ასე. და ჩემი დასკვნებიც თითქოს მოვიპოვე. ერთი ის რომ რუსთაველი გვეუბნება ბატონ აკაკი თქვენ ჩემს ზოგადად მოგეხსენებათ, არ ვის ძალუც ხორციელსა განგებისა გარტავლენა და რაც აღმერთს არასწადდეს, არას საქმე არ იქნების, მსისაშუქთა ვერ მჭვეტელი იაჭკნების ვარდი ხმების. ახლა დავით გურამიშვილმა თქვა მოგვიანებით. ჩემი ზუცებით შევატყვე ბრიხვთათვის რაც შემიტყვია. ავიდა კარგი, გარჩევით ვხედავ რომ ახლოს მიწყვია. მინდა და ცოდნის სიმოკლით ცალცალკე ვერ გამიყვია. ჰგავს უხორთუმოს ფილოსა, ჭკვიანი კაცი ბრიყვია. მილიონი ხელმოწერა. შეიძლება ცოტა მე ამ პროცესებში თავის დროზე მონაწილეობა არ მიმიღია და ვაჟასი არ იყოს საცა არ მიხნავ ძმობილო იქმკო ექსადაურია, მაგრამ რა კი გამოვედი, მაინც უნდა გითხრათ ჩემი აზრი. პირუთმელიც შეიძლება ცოტა ძნელად მოსასმენის, მაგრამ უნდა გითხრათ, იმიტომ რომ დღეს აქ ძალიან რადიკალურად დაისვა საკითხი. მე გავაგრძელო ეს საქმე თუ შევწყვიტო. ეს ბატონ აკაკის უკეთესად ვინ იცის? მისი ნათქვამი რამდენმა მოისმინა და ღირს თუ არა, თუნდაც ამ ერთი გადაჭედილი დარბაზისთვის 12 წლიანი ტანჯვა. მე მგონია რომ არ ღირს. მაგრამ სხვა რამეა მთავარი,
რატომ ხდება ეს, რატომ არ ესმის ადამიანს ის, რასაც ეუბნებიან. ახლოს ხომ მიუტანეს ის, რაც უნდა გაეგო. უნდა და ცოდნის სიმოკლით ცალ-ცალკე ვერ გაუღვია. იმ მილიონ ხელმომწერთაგან ბევრი არის ჩემი ნაცნობი. ხელმოწერის ფსიქოლოგია ცალკე საკითხია ქუჩაში, ვინ გაგიჩერდება, მოგიწერს ხელს, დაგიჯერებს, მოგისმენს და ვინ არ გაგიჩერდება, მაგრამ ვინც ხელი მოაწერა, იმან ყველამ იცის, რას ნიშნავს ის, რასაც ხელი მოაწერა. მაგალითად ამ დარბაზში ვინცა ვართ, ყველამ ვიცით, რას ნიშნავს გააზრებული გვაქვს, რას ნიშნავს ნეიტრალური სახელმწიფო. არსებობს საერთოდ დედამიწაზე ნეიტრალური სახელმწიფო. ან შეიძლება არსებობდეს ნეიტრალური სახელმწიფო. ეხლა მე ამაზე კამაც არ ვაპირებ. მაგრამ იმ ადამიანმა იცის ის, რასაც ხელი მოაწერა, თუ ბევრმა იმიტომ მოაწერა, რომ იციან, რომ ეს არის ორგანიზაცია მძლეველის მიერ ორგანიზებული. ბატონო? უბედურებაც მაგაშია, თუ ჩავთვლით, რომ იცის, ის ჯერჩემ დაძახილზე უნდა გამოვიდეს. მაგრამ რა კი არ მოდის, ესე იგი არ იცის, ჩვენ ის ვერ ავანთეთ. ცხვრის ფარა და თხები რით განსხვავდებიან ერთმანეთისაგან? ცხვარმა არ იცის, საით უნდა წავიდეს. ძალიან სასარგებლოა, ხო, მატლს იძლევა, ხორცს, წეს, ყველს. მე არ მომიწერია ხელი და მაინც აქ ვდგევარ. საქმე ის არის, რომ ჩვენ არ შეიძლება ყველამ ერთნაირად ვიცოდეთ, როგორ უშველოთ საქართველოს. მეც ამ ნიშნავს და ერი მზრდისო კაცმა თქვა. ღმერთთან მისთვის ლაპარაკობ, რომ წარუწყვეტ წინა ერსა. ანუ ყოჩის მოვალეობა უნდა შეასრულოს, მაგრამ არ არის აუცილებელი ფარაში ყველა ცხვარმა იცოდეს, ეს ყოჩი ამ გზით რატომ მიდის. არც კითხულობენ ამას, ისინი მიხვებიან იმ ყოჩს. ყოჩი თუ გადავარდა ხევში, ყველა ცხვარი მიხვება იმას და არ განსჯიან, რატომ ხდება ეს ასე. ეხლა სხვა ანალოგი მოვიყვანოთ. ლომი, ვეფხვი, ლეოპარდი, ჯიქი, ფოცხვერი, პანტერა, კიდევ ბევრის ჩამოთვლა შეიძლება. ყველანი არიან კატები. კატისებრთა ოჯახის წევრები. მათ შორის ზოგიერთი ერთმანეთს ეჯვარება კიდეც. იყო შემთხვევა, რომ ლომისა და ვეფხის ნაშიერი გაჩნდა ზოგადში. მაგრამ არც ერთი ჩემ მიერ ჩამოთვლილი ბუნებაში ერთად არ ცხოვრობს, არ თანაარსებობენ, არ უნდათ ერთად ყოფნა. ლეოპარდი და ვეფხვი არ არიან ერთად და ლომი ეძებს სად არის ლეოპარდის ბუნაგი, რომ იმის ლეკვები შეჭამოს. ერთი ოჯახის შიგნით ხდება ეს ბუნებაში. ეს ძალიან კარგად იციან იმ ადამიანებმა, ვინც საქართველოს გეგმავენ, რასაც აქ იყო ლაპარაკი. რა არის საჭირო, რა უნდა გამოვიდეს საქართველოსგან? უნდა გამოვიდეს თანასწორი ხალხი, რომელიც ყველა თავისი ინტერესების შესაბამისად გადალაგდება. ეს არის სამოქალაქო საზოგადოება. და ის საზოგადოება, სადაც ერთი კარიდან ერთი მტერი შედის, მეორე კარიდან მეორე, იქიდან მომრიგებელი და მერე სამივენი ერთად გამოდიან და მიდიან საომრად, ამას ქვია ტრადიციული საზოგადოება. მას აქვს ისტორიული ტრადიციული სამართალი, რომელიც თავისი არსით და ბუნებით არის პრინციპულად საწინააღმდეგო სამოქალაქო საზოგადოებისა. იმისთვის, რომ სამოქალაქო საზოგადოება აშენდეს, შენ უნდა წაგიშალო მე სიამაყის გრძნობა იმით გამოწვეული, რომ მეფხის წყალოსნის დამწერი დიდი მწერლის მემკვიდრე ყოფილხარ. თურმე ჯვარი ქონია მე-6 საუკუნე, უნივერსიტეტს თეთრ ტაძარს ეძახი. მე აცეთ ყურადღება, ახ ეს თქვენი თეთრი ტაძარი არა? ნიშნის მოგებით რო გეუბნება. ეს არის შენ რომ ამაყობდი იმ სიამაყის წაშლის პროცესი, ოღონდ ისე უნდა გითხრას ეს რომ შენ შეწუხდე და სხვა დროს აღარ გაიმეორო სიტყვა თეთრი ტაძარი. ხო ჩვენ თუ ეს გავიაზრეთ, მაშინ და როგორ გინდათ ახლა ეს ყველა მე ამაზე ვფიქრობ დღე და ღამე, ბატონი აკაკის არ იყოს. და გიყვებით იმას, რაც მე მგონია რომ ასე უნდა იყოს. იქნება ვიღაცა ადგეს დარბაზიდან და რა სისულელეებს ლაპარაკობ, ამ ხელაკაცი ჩამოდი ძირსო მითხრას, მაგრამ მე აქცევთ პრობლემას, თქვენ ამბობთ ქართველი ერი. სად არის ეს ქართველი ერი? ჩვენ საერთოდ ვიცით ერი რა არის. განმარტეთ და საზოგადოებას მივაწოდეთ ცნება ერი. არა ბატონო, არ თქვათ ახლა რომ სტალინის დროს იყო განმარტებული. განმარტებით ლექსიკონებში ეს წერია. მაგრამ ქართველი ერიო როცა ვამბობთ, აი ეს არის ერთობა რაღაც ადამიანებისა
რომელიც მე სამოქალაქო საზოგადოების ასაშენებლად არაფერში არ მჭირდება. მე სიტყვა ქართველი უნდა გავაუფასურო და მისი მნიშვნელობა უნდა დავაკნინო. მას უნდა წავართვა ოფიციალური ლეგიტიმური უფლება. სიტყვა ქართველს სად წერია ეს ქართველი? საქართველოში, მაგრამ ეს არის ტერიტორია და ვინ არის ის ხალხი, ვინ საქართველოში ცხოვრობენ? ქართველი? არა, ეგ სიტყვა ხელს არ მაძლევს. ამიტომ მე სიტყვა უნდა ამოიღო ყველა ადგილიდან, სადაც ის იურიდიულად არის ჩაწერილი. და მე თქვენ მიგაჩვევთ, რომ ეს ქართველი იქნება ისეთივე სიტყვა, როგორც როცა ამბობთ იბერია გაბწყინდებაო და ახსენებთ სიტყვა იბერიას, მაგრამ სად არის ეს იბერია? რეალურად არსებობს პოეზიაში კი ბატონო, ნოსტალგიურ ხილვებში კი ბატონო. რატომ? იმიტომ რომ ერი არ მჭირდება. ანუ ქართველი როგორც ცნება არ მჭირდება ხელს მიშლის სამოქალაქო საზოგადოების აშენებაში. ამის ქვევით რა არის? ქვევით არის მეგრელი, სვანი და ქართი. კახელი არა. აი მეგრელი, სვანი და ქართი. ანუ მეგრელჭანებს დავარქვათ პირობითად როგორც არნოლდ ჩიკოპოვი ამბობდა ზანები, სვანები და ქართები. ქართების ქვედა შემადგენელი ნაწილია, რასაც თქვენ ბრძანებთ, კახელი, იმერელი, რაჭველი, გურული, სხვა. მეაქცევთ ყურადღება რა ხდება ბოლო დროს საქართველოში. პარლამენტში, პარლამენტის წევრს ჭირდება მტკიცება. ჩვენ სვანები ვართ, ძირძველი ქართველები და თუ ვინმეს ეჭვი გეპარება თამაში, ჩემთან მოდით და მე დამელაპარაკებთო. გახსოვთ, გუშინ იყო ეს ტექსტი. მეცაც გეტყვით, აქ მაქვს ახლა მე მოტანილი ერთი ტექსტი, რომელიც ერთმა ცნობილმა მწერალმა დაწერა. აქ მაქვს შემიძლია წაგიკითხოთ, ან გაჩვენოთ. ის ძალიან ცნობილი მწერალია, მაგრამ ამ შემთხვევაში მე იმ წერლის ტვინის მდგომარეობა კი არ მაინტერესებს. ტენდენცია, რომელიც საქართველოში მკვიდრდება. მეგრელებმა ქართული არ იციან, ეს ქართველი მწერალი ამბობს. ქართული ენის აკვანი დაირწა ქართლში, კი ბატონო, მე ამაზე არ დავობ, შეიძლება ეს ასეც იყოს. სამეგრელოში რატო დაირწეოდა ქართული ენის აკვანი? სამეგრელოში დაირწა მეგრულის აკვანი. საერთოდ თუ დაირწა და სამივე აკვანი, სვანურის და მეგრულის და ქართულისა, როცა ის წინარე ქართული ენა იყო, სადღაც ერთ ადგილას დაირწა, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, ახლა ეს კაცი ამბობს, რომ არა ოცხინვალში დაირწაო, ან მიდამოებში. კი ბატონო, დაირწა. მაგრამ მეგრელი მწერალიო ქართულს რომ სწავლობსო, მისი სიტყვა ვერ ცეკვავსო, ისეო, როგორც ჩემი სიტყვაც ცეკვავსო. და ასევე ემართებათ იმერლებსაცო. ამ კაცს უცებ დავიწყდა, რომ დავით კლდიაშვილზე და ნიკოლოზ რკიფაინძეზე ლაპარაკობს. გალაქტიონ ტაბიძეზე ლაპარაკობს. აკაკი წერეთელზე ლაპარაკობს. მაგრამ თავარი ეს კი არ არის აქ. ამ ნაწილში ჩვენ ამ კაცს ხელად გავანადგურებთ. სვანი კი არ ახსენა იქ, მეგრელმა ქართული არ იცის. თქვენს მონამორჩილსაც ახსენებს, ვინც ახლა თქვენს სცენაზე დგას. იმიტომ კორესპონდენტი ეკითხება, რო შეგედავოსო ის კაციო. ეგ თუ მე შემედავებაო, საქართველოს დედასტირებია და ეგ არისო. ასე უწერია სიტყვასიტყვით. ეხლა უყურეთ რა შეა საქმე. რა თქმა უნდა, მე ამ ნაწილში მას არ შევედავებ, მაგრამ ვედავები რომელ ნაწილში რომ როცა შენ ქართულ სიტყვაზე ლაპარაკობ, მეგრელმა ქართული არ იცის. ეს არის ყველა მეგრელის ტკივილი. იმიტომ რომ მეგრელი ბავშვი სამეგრელოში დედის ძესთან ერთად ვერ ითვისებს ქართულს. მაგრამ მე ჩვენ ახლა დედაჩემ გამონაკლისია შეიძლება იმიტომ რომ ქართულის მასწავლებელი იყო, მაგრამ ჩვენ ეს უნდა ვთქვათ, ეს არ არის დასაძრახი და საჩოტირო. ეს არის დარტყმა მიმართული ზანების, სვანებისა და ქართების ეროვნული კონსოლიდაციისკენ. ეს არის საშიში. ეს თუ დაიშლება, ერთი ნაბიჯი რჩება. ჯორჯ რუიტმა მითხრა ლონდონში 3 წლის წინ. იცით ალბათ ვინც არის? ეს ზაირახიბას ქმარია, აფხაზების სიძე. ცნობილი ენათმეცნიერი მთელ ევროპაში გარკვეული დანიშნულებისთვის გამოსაყენებელი კაცი. დროა დაიწყოთ მეგრელებმა ავტონომიაზე ფიქრი და ჩვენ დაგეხმარებით. და ეს აზრი დედაქალაქში უკვე მე რამდენიმე განათლებულმა მეგრელმა ჩამაწვეთა და მითხრა, ლევან, დავიწყოთ ამაზე ფიქრი. რატომ? იმიტომ რომ მეგრელს თვით იდენტიფიკაცია უჭირსო. იმას ეუხერხულება, მეც ხომ ქართველი ვარ ამბობს. მეც ხომ შევიტანე წვლილი ქართული კულტურის მშენებლობაში. სინაწილაკის გამოყენება რატომ უნდა ჭირდებოდეს? აი ვიღაცამ ეს ძალიან კარგად გამოიყენა, უცებ პარლამენტში ეს გაისმა. უცებ მე იმ დღესვე გავაგდებდი იმ ჟურნალისტს, რომელმაც თქვა, წალკაში სვანები და სომხები ჩხუბობდნენ ერთმანეთში. აქეთკენ როცა მიდის საქმე, მაშინ ეროვნულ კონსოლიდაციაზე ფიქრი არის ძალიან ძნელი და ეს სანამ უბედურება თავს არ დაგვაწყდება,
ჩემი აზრით მანამდე ქართველი ამაზე არ დაფიქრდება, არც ალია ამაზე საფიქრალად. იმიტომ რომ არ იცის რამდენს გადაუხდიან იმ ბინაში, სადაც ლტოლვილად ცხოვრობს. ან რაღაც სხვა პრობლემებია. ყოველდღე ხანძარი ჩნდება და სახლები იწვის და ეს ხალხი ქუჩაში რჩებიან. როცა ქალაქის მერი გეტყვის, არჩევნების დანიშვნა არის მეორედ მოსვლა და არავინ იცის ის როდის იქნება. არავინ იცის კი არა მეორედ მოსვლა როდის იქნება, ერთმა ვიღაცამ იცის. ის ამ ქვეყნად ვინ არის მიგვანიშნა ამაზე, საერთოდ ზოგადად მეორე მოსვლა ვინ იცის, ესე იგი ამ ქვეყნად ჩვენ ასეთი კაცი თურმე ვყავს, რომელმაც ეს იცის. ეს სხვა არაფერია თუ არა კერპის გაკეთება. თუ არა დიდი ლიქნა, რომელიც აღზევებულია დღეს საქართველოში. ჩვენ დღეს არ ვიცით, არავინ, თქვენ თუ იცით ვინმე დარბაზში, მე ვიქნები უბედნიერესი კაცი თუ ამას ამიხსნით. სახარება მოხდა, სახარება. უკაცრავად ერთი წუთით. სახარება ვიღაცას მოთხოვს და ვიღაცა საერთოდ დიდი ხანია უკვე სახარებისგან გაიქცა. და თუ ის მოვიდა ეს აპოკალიფსის დრო, მაშინ დაუღუპულ ვარ და ეს არის, გადარჩენა არ იქნება. ასე რომ სახარება არ გადაგარჩენს, ასე იქით რო იდოს თავისთვის და შენ თუ არ გაითავისე იქ რა წერია. სახარება მოწმობს. მოწმობსო, მე თქვი მოთხოვსო. არა, მოწმობს. გასაგებია, კი ბატონო. ტყუილად მithქვამს, ვერ გავიგე სწორად თქვენი რეპლიკა. მე სხვა რამე მინდა გითხოთ, ვინმემ თუ იცით, რატომ არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და შეფასებების და გამოცდების ცენტრი ეროვნული ცენტრი. ვინმე მიცის ეს? რატოა ეროვნული მოძრაობა, რომელსაც ყოსტავა და გამსახურდი ედგნენ სათავეში? იქ სიტყვა ეროვნული და აქ რატოა მოძრაობა ნაციონალური? თქვენ გონიათ ეს შემთხვევით ხდება? უყურეთ რა ხდება? აი მაშინ საქმე, ხა ვიღაცა მეუბნება, ვიცით ყველაფერი. აი ეს ჩვენი უბედურებაც ეს არის, რომ ქართველებმა ყველაფერი მიცით. მომხდარა ის რაც, იმიტომ რომ რუსთაველმა ხო თქვა, მაინც ის მოხდება რაც მოსახდენია. თუ ასეა, მაშინ რა აზრი აქვს ქუჩაში ხელმოწერების მოგროვებას? საერთოდ რა აზრი აქვს ვინმეზე ზრუნვას? რატომ ქვია სუხიშვილების ანსამბლს ნაციონალური ბალეტი? იცით რატომ ქვია და უნდა ერქვას ნაციონალური ბალეტი, იმიტომ რომ ის რაც დღეს სრულდება, ის არ არის ქართული ხალხური ცეკვა. მაგრამ ჩვენ ამას ერთმანეთში რატომ ურევთ? შეფასებების და გამოცდების ცენტრიო ვამბობთ. გამოცდა შეფასება არ არის? შეფასება და გამოცდა ორივე რატომ მჭირდება? იმიტომ რომ არ გავიაზრე. განათლების კანონში ჩავწერე ეროვნული გამოცდები და იქვე ეროვნული მენტალიტეტი. ეროვნულ მენტალიტეტში ქართველის გარდა სხვა ერის წარმომადგენელი არ მოიაზრება. ეროვნული მენტალიტეტი არის ეთნიკური ნიშნით აღბეჭდილი. მაგრამ ეროვნული გამოცდები ყველა ერის წარმომადგენელს გულისხმობს. ერთ კანონში ეს გვერდიგვერდ რომ წერია, ავტეხეთ განგაში, თქვით რომ ეს არ შეიძლება. თქვით რომ არ შეიძლება პატარა ბავშვი წყეთდეს სკოლის დირექტორის ბედს. ამას ეძახდეთ რეფორმას. ეს ყველაფერი ძალიან გეგმასომიერად ის ბოდიშვიხტი მე ვატყობ რომ ცოტა გამიგრძელდა სიტყვა, მაგრამ ეხლა ნახევარწუთში დავამთავრებ. ეს ყველაფერი გეგმასომიერად მიდის, მართალი თქვა ბატონ მაკაკი. ეს არის გაწერილი